გადაგინევართ ხელმოგესალმებით უკვე 1 საათია პარლამენტში გარეშე შეხვდომა მიმდინარეობს დეპუტატებთან მთავრობის შემადგენლობას და სამთავრობო პროგრამას მეტი სარგებელი ხალხს ნდობა სწორედ დღევანდელ შეხვდომაზე უნდა გამოუცხადონ დილიდან პარლამენტში ნინი ფოფხაძე მუშაობს გარეშე სესია დღეს საქართველოს სახელმწიფო ჰიმნით გაიხსნა ამწუთებში კი პრემიერ-მინისტრის კანდიდატი ივანე მერაბიშვილი სამთავრობის სამოქმედო გეგმას უფრო მეტი სარგებელი ხალხს აცნობს პარლამენტის წევრებს როგორც ივანე მერაბიშვილმა საკუთარ მოხსენებაში განმარტა მისი პრემიერ-მინისტრის პოსტზე მუშაობის პერიოდში მთავარი პრიორიტეტები იქნება სოფლის მეურნეობის განვითარება უფრო მეტი სამუშაო ადგილების შექმნა და ასევე განათლება ივანე მერაბიშვილის განმარტებით იგი ყველა ძალხონის არ დაიშრობს იმისათვის რომ რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას ქვეყნის მასშტაბით და მან ასევე წარმოადგინა კონკრეტული თანხები რომლის დახარჯვა შეგეგმება ამ სფეროების განვითარებისათვის. კერძოდ, როგორც ვანო მერაბიშვილმა განმარტა, 3 მილიარდი ლარი დაიხარჯება სოციალური პროგრამების უზრუნველსაყოფად, 3 მილიარდი ლარი გამოიყოფა ჯანდაცვის სფეროსთვის, 4 მილიარდი ლარი დაიხარჯება განათლების სფეროს განვითარებისათვის, ხოლო 6 მილიარდი ლარი კი პენსიების გასაზრდელად. როგორც ვანო მერაბიშვილმა განმარტა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წამოწყება და პრიორიტეტი კი ასევე იქნება ახალი სამინისტროს შექმნის შემდეგ ის, რომ ეს სამინისტრო გახდეს ხიდი დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის. შემოვიგეთ დასაქმების სამინისტრო ეს არ ნიშნავს რომ ამ სამინისტროს სამინისტრო იქნება მხოლოდ პასუხისმგებელი დასაქმებაზე თითოეული მინისტრი თითოეული დეპარტამენტის ხელმძღვანელი თითოეული განაყოფის ხელმძღვანელის ყოველდღიური საქმიანობის მთავარი ამოცანა იქნება დასაქმების საქართველოს მოქალაქეების დასაქმებაზე ზრუნვა თითოეული მუხლი ჩვენ ბიუჯეტში თითოეული პროექტი თითოეული მოზიდული ინვესტიცია თითოეული ინოვაცია მისი შეფასების მთავარი კრიტერიუმი იქნება რამდენ ადამიანს დაასაქმებს ეს პროექტი ეს ბიუჯეტი, ეს ფული, ან ეს ხელშეკრულება, საერთაშორისო ხელშეკრულება საქართველოში. ჩვენ გვინდა, რომ ეს სამინისტრო გახდეს ხიდი დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის. ჩემი მთავარი ამოცანა, როგორც პრემიერ-მინისტრის, იქნება საქართველოს სოფლის მეურნეობის მხარდაჭერა. ჩვენ ვაპირებთ 4 მილიარდი ლარი ჩავდოთ მომდევნო 5 წლის საქართველოს სოფლის მეურნეობაში. ჩემი პირადი ოცნებაა, რომ საქართველოს სოფელი განვითარდეს, საქართველოს გლეხი იყოს მდიდარი, საქართველოს სოფელი იყოს მდიდარი, რაც იქნება საწინდარი და საფუძველი საქართველოს სახელმწიფო სიძლიერის. ჩვენ ასევე ისაუბრეს თავრობის სამქმედო გეგმასთან დაკავშირებით მინისტრობის ახალი კაბინეტის წევრებმაზე, როგორც დალი ხომერეკმა ჩვენ ასაუბრეს ეს აღნიშნა, მისი მინისტრობის პერიოდში მთავარი პრიორიტეტი იქნება დევნილები და მათი ინტერესების დაცვა და როგორც იგი აცხადებს, იგი ძალხმის არ დაიშრობს იმისათვის, რომ თითოეული დევნილი უზრუნველყოფილი იყოს საცხოვრებელი პირობები და ასევე ყველა ის წარმატება, რომელიც საქართველოში განხორციელებული რეფორმების შედეგად იყო მივიდეს თითოეულ მოსახლემდე. ჩვენ ასაუბრეს ეს ასევე ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი გვინდაძემ ისაუბრა დასაქმების სახელმწიფო სამინისტროს შექმნასთან დაკავშირებით და როგორც იგი აცხადებს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება და იგი დაფინანსდება ბიუჯეტიდან და ეს ბიუჯეტ 950,000 ლარი დაუჭდება. ჩემთვის ეს არის უდიდესი პასუხის გელება, მას ვაცნობიერებ, მაგრამ მთავრობის პროგრამა მეტი სარგებელი ხალხს ფიქრობ რომ არის სწორედ ყველა საზოგადოების ყველა ფენაზე მოგებული ყველა ადამიანისათვის მნიშვნელოვანი. ახალი სამინისტროს ფუნქციონირებაზე წელს განყოფილი იქნება 950,000 ლარი. პრინციპში გამოიყოფა შიდა გადანაწილებით, უშთა სხვაობიდან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ეკონომია, საგარეო ვაჟის მომსახურების თვალსაზრისით და შესაბამისად ის რესურსი იქნება მიმართული ახალი სამინისტროს ფუნქციონირებას. ისევე ვიმეორებ, რომ ეს არის ტექნიკური ცვლილება, რომელიც არ იწვევს ბიუჯეტის ზოგადი პარამეტრების რაიმე ცვლილებას. თავის ოთხწლიანი სამოქმედო გეგმისთვის ხარჯის დაჭერას არაპირებს საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი ქრისტიან დემოკრატები აცხადებენ, რომ ისინი მხარს ვერ დაუჭერენ რამდენიმე მიზეზის გამო თავის სამოქმედო გეგმას, კერძოდ ის, რომ ხელისუფლება არაპირებს შეცვალოს პოლიტიკა ვეტერანებთან დაკავშირებით, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესთან დაკავშირებით, ხოლო რაც შეეხება ერთობა სამართლიანობას, როგორც გია თორთლაძემ აღნიშნა, მიუხედავად იმისა, რომ სამოქმედო გეგმაში პრიორიტეტები არის სწორად შერჩეული, ისინი მხარს მხოლოდ მაშინ დაუჭერენ სამოქმედო გეგმას, როდესაც დაინახავენ, რომ ხელისუფლება რეალურად ასრულებს ყველა იმ დანაპირებს, რომელიც მან გააკეთა. პრიორიტეტები არის სწორედ განსაზღვრული. მე უბრალოდ დავამატებდი რამოდენიმე პრიორიტეტს, რომელიც პირდაპირ ასე ვთქვათ, ძიმემდგომარეობაში აყენებს ჩვენ მოსახლეობას, ვერ ახლავთ
pensiyemi sakitki, bir motosikletçi mi çıkmak ayıcılar sabah pensiyemi sakitki. Kristian Demokrat'ı da ol tuş çıkar sucur bitti, ahlat bir brüzyet imiş tuş ram çünkü spekana şey çünkü şvileps, studentips, kondet helmist astronomi gannetleme. İmiz gamarı mera bir şöyle saat aşılı stavrba, Arabi ref sasalı student olur grant ebis raudeno biz gazır da sırıtan sormuz da ati procenti, tane da pinese be momental olur tekne be ola students çünkü matuhar sverda ucer. Dikarışın sesi amtu tepşitim dinar obis parlamentçi de premier ministro obis kandidat mağutas, bayağı kitxoze pasuhi gazetes da kitxobik neba savara odotokul çaparlamıdı. Umra ulusu...